დღეს ხანდაზ მუხა საერთაშორისო დღე აღინიშნება ჩვენი კორესპონდენტი დაინტერესდა თუ როგორ ცხოვრობენ საპენსიო ასაკის პირები აჭარაში. როგორც გარკვე ხანდაზ მუხებს ძირითადად საკუთარი შესაძლებლობების რეალიზაციის ნაკლებობა აწუხებთ. ასაკის მიუხედავად მათ უმრავლესობას საზოგადოებისთვის საჭირო საქმიანობის განხორციელება სურს და შეუძლია. საკუთარი პოტენციალის მხოლოდ 10%-ით გამოყენებაზე საუბრობს ქობულეთის მკვიდრი გულსუნ დამდივანიც. 79 წლის ასაკში მან დასაქმებისთვის არაერთ ორგანიზაციას მიმართა, თუმცა ყველგან პასუხი ერთნაირი იყო. ასაკი შეუსაბამოა. მას ცხოვრება მეზობლების და პენსიის დახმარებით უწევს. როგორც აღმოჩნდა, ქობულეთის გამგეობა ხანდაზმულებისთვის სპეციალურ მიზნობრივ პროგრამას არ ახორციელებს. როგორც სოციალური სამსახურის უფროსი ჩვენთან საუბარში აცხადებს, მხოლოდ ხანდაზმულთა დაკრძალვის ხარჯებს და უფასო კვებას უზრუნველყოფს. Მე აი ასე როგორც ვარ დღეს დაკავებული, ეს არის ჩემი რეალიზაციის მხოლოდ 10%. აი იცით, ჩემი გამოცდილება, ჩემი მონდომება, ჩემი ძალღონე, ენერგია სადამხარჯო არ ვიცი. აი ეს მიშლის მხოლოდ ნერვებზე, ამაზე ვფიქრობ, რომ აი ძალიან მინდა რომ სამე დასაქმებული ვიყო და აი რომ ამით მეც დავწყნარდები და საზოგადოებასაც ძალიან დიდ სიკეთეს მოუტან. ხანდაზმულთა პროგრამა, როგორც ასეთი ცალკე რაიმე სახის სამიზნე ჯგუფად არ არის. ისინი მონაწილეობენ ყველა იმ პროგრამებში, რაც ახორციელებს მუნიციპალიტეტის გამგეობა. გარდა გვაქვს ჩვენ უმწეოთა სასარგებლო, სადაც შეუძლია მივიდეს უმწეო მარტოხელა პენსიონერმა და მიიღოს ყოველდღიური საკვები. ამასთანავე გვაქვს უმწეო მარტოხელა მოხუცების დასაფლავების პროგრამაც.